მოგესალმებით ჩვენ კლავაგზელებს გადაცემათაც იქს ერთად მოწოთ საახალწლო ნაძვისხე და ჩვენ მოვედით დღევანდელი დღის მთავარ გმირთან მთავარ სტუმართან ეს გახლავთ ზუგდიდის მერი ლაშა გოგია რომლის სახლის მდებარეობს ზუგდიდში რა თქმა უნდა სოხუმის ქუჩაზე და ჩვენ ახლა შევდივართ ლაშასთან ალექსი როგორ ხარ? მამიკოსა დარე, სახშია? კი. აჰა. გამარჯობა ბატონ ლაშამ. ბრავო ხალხოს დაესწარე. ჩვენ მოგიტანეთ საჩუქარი რომელიც გადმოგცათ თქვენმა მეგობარმა, საკრებულოს სამჯდომარემ, ბატონმა მამუკა წოწერიამ, რომ ჩამოკიდეთ თქვენს ულამაზეს ნაძვისხეზე ეს საჩუქარი. აი ეს საჩუქარი არის სიმბოლურად ღვთისმშობლის კვართი, რომელიც გადმოგცათ ქალაქ ზუგდიდის ყოფილმა მერმა ირაკლი გოგოხიამ. ეს კიდევ საჩუქარი თქვენთვის, რომელიც თქვენ გადმოგცათ სამედიცინო კორპორაცია პრაიმედმა, პირადად თქვენ ეს ბატონ ლაშა, და კიდევ ერთხელ გიოცავთ ახალ წელს. მოკლედ, თქვენი ოჯახი აქ არის, როგორც ხედავთ. ნაძვისხე როგორც ხედავთ, მოგირთია და ძალიან ლამაზია. სამე დავკიდოთ. აი მაგალითად სამს. აი აქ დავკიდოთ. გამოგიგზავნეთ ბატონმა მამუკა წოწერიამ. ბატონ მამუკას. ნანა. როგორ მოხდა რომ თქვენი მეუღლე სახლშია? ეს თქვენი დამსახურება არის დღეს რომ ესეთ დროს სახლშია, სავარაუდოდ ისევ დავაობათ. ეს გამო მოვიდა. აჰა. მოკლედ ჩვენი მერი არის ძალიან დაკავებული და ახლა უკვე ჩვენს თვალწინ გახსნიან ამ საჩუქარს. ბატონო, თქვენი სახალხო ტრადიცია როგორია? ძირითადად აშობით თორმე ხოლმე აი დავუშვათ 31 დეკემბერს, როცა უკვე ახალი წელი შემოდის. რაც უკვე საჯარო პირი გახვდი ყოველთვის. ალბათ არ გავთ ამის დროს. ახალ წელს ხვდები ქალაქში, ცენტრში, მოსახლეობასთან, ნაძვისხესთან. და ვოცავ მთლიანად ზუგდიდელებს ახალ წელს დადგომით. და ჩვეულებრივ, როგორც ქართული ტრადიციული ოჯახი, მთელი ოჯახი ხვდებით 31-ში. სანამ 12 საათი ახალი წელი შემოვა, ამდე ემზადებით ჩვეულებრივად. ხდებით სუფრაზე და ულოცავთ ახალ წელს. ტრადიციულად, ქართულად, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე. როგორც ყველა ქართულ ოჯახში აუცილებელია, რა თქმა უნდა, საცივი, აუცილებელი კერძი. და რატომღაც ესე ტრადიცია დამკვიდრდა ჩვენთვის. მას ეს საცივი ალბათ, ხო? აი უკვე გახსნა ლაშამ, ბატონმა ლაშამ ეს კვარტი, რომელიც მას გამოგზავნა ირაკლი გოგოხი. მადლობა ბატონ ირაკლის. დიდი მადლობა მართლაც. ალბათ ჩვენს ქალაქის სიმბოლო ეს კვარტი. და განაგზო ჩვენ საუბარი. აი ესეც დაგვიკვირდა ხო რა 31 საღამო სანამ ახალი წელი შემოვა, უნდა გავაკეთოთ ხაჭაპური თავარი და салати цховелис ту фринвелис формис рис целиц модис рамодениме целия კი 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 გვექნება გეპატიჟებით ამას ყველაფერს თქვენ აკეთებთ სამზარეულოში გოგოებიც მეხმარებიან რა თქმა უნდა მაგრამ ალექსიც მეხმარება გადავინაცლოთ გოგოებთან ესენი არიან ლაშა გოგიას ქალიშვილები მაგაისტრო თქვენი სახელი ელენე ელენე, ყველაზე მეტად რაში ხმარები დედიკოს ახალწელს? დედიკოს სუფრის გაწყობაში და საჭმლის მომზადებაში. ანუ მამიკო რამდენად პრეტენზიულია ჭამაშის მასში? ხო, მამიკო შენას უმზადებს ძირითადად. არის თუ არა ეს მომენტები, როცა შენ უმზადებ, როცა დედიკოს სხვა საქმეებით არის დაკავებული?
კი, ჩვენს მე და ჩემი დაც ვაკეთებთ ხოლმე საჭმელს, როდესაც დედიკოს სხვა საქმით არის დაკავებული. მე მინახავს თქვენი ადრინდელი ვიდეოები, როცა ერთმანეთს ეჯიბრებით კიდევაც, რომ მამიკოს რომელმა რა უნდა მოუმზადოს. არის ესე? ანუ გაქვთ ხოლმე ეს ტი? კი, ზოგჯერ არის ხოლმე ვიცი შემთხვევა. ახლა ჩვენ მივიდეთ ოჯახის ყველაზე უმცროს წევრთან, ალექსესთან, რომელიც ხელის არაჩვეულებრივად და იმედია დღეს ალექსი ანგვიცეკებს, ანგვიმღერებს, ხო ალექსი? კი, გვიმღერებ? შენ მე ერთხელ შეხვდი და მითხარი, რომ უნდა გამოხვიდე მომღერალი. ხო. ასეა? ხო. მომღერლობაზე ოცნებო? კი. აჰა, გვიმღერე რამე? ჯენ გეჩერდო. აა ანუ რაღაც უნდა ჩავხო მე ჯანჯოს ნიღალე ოსები საფენ ისაა შაკი და ხას ენიერობასოს დაში ხეხალოს ოსასა თიქელა ზადა შანდი ქნატო ხალისი ქხდება ხალისელი ნახე თავისუფალი დრო ცოტა ანუ გიყვირთ ხოლმე ხო თავისუფალი დრო? და უკვე არ მახსოვს თავისუფალი დრო, როდის ხონდა. მართლა არ არის თავისუფალი დრო, ვიან მოდივარ, დილითად რევდგები. შაბათი კვირაც. ზედა თავისუფალი დრო მართლა არ მახსოვს. ანუ ოჯახს აი იმ შემდეგ რაც გახდით მერი, ძალიან ნაკლებ დროს უთმობთ. როცა მომდივარ, ფაქტურად ბავშვებს ძინავთ. როცა ბავშვები სკოლაში მიდიან, უფრო ადრე დგებიან, დილით ადრე ეწყებათ, ცხრის წუთებზე ეწყებათ გოგოებს სწავლა. და ბავშვები რომ მიდიან, მე ვერ ხედავ დილითაც, ასე რომ ზოგჯერ მართლა შეიძლება კვირაში ერთი დღე კვირა ცოტა ადრე მოვიდე და მას ხედავ ბავშვებს და ოჯახს. და ამ ახალ წლებზე თუ გაქვთ რამე დაგეგმილი, რაიმე აქტივობა, ანუ თქვენ როგორც მერი ქალაქის და ჩვენ ყველანი ერთად 31-ში რაც საათზე ვიწყებთ კონცერტს, რომ მივულოცოთ და თხოვ ზუგდიდის მოსახლეობას გამოვიდნენ, მივულოცოთ ერთმანეთს ახალი წელი და იქნება საახალწლო კონცერტი 31-ში. შემდგომი კვირა მთლიანად არის გაწერილი, სხვადასხვა ღონისძიებები ჩატარდება. მეც რა თქმა უნდა დავესწრები ამ ღონისძიებებს. პირველში ერთად შეხვდებით ოჯახი ახალ წელს და შემდგომ ჩვეულებრივ ნაცნობებს, ნათესავებს, ახლობლებს. ამისთვის ალბათ გეხება სამხრივადაც რამდენიმე დღე საახალწლო დღეებში შეთქმულა. პირველი და ორი მაინც დასვენებები და გამოვიყენებ ამაზე. მიულოცებ ჩემ ახლობლებს ახალ წელს. ბატონო, და შეიძლება კითხვა მაქვს. ანუ თქვენ იქნებით 4 წლის განმავლობაში ქალაქის მერი. ამის შემდეგ თქვენ არ არის გამორიცხული, რომ ისე განმეორებით იყავით კენჭი და კლავაც გახდეთ ქალაქის მერი. აი, რომ არ იყოს, რომ არა საჯარო სამსახური, თქვენ ვინ იქნებოდით, რა პროფესიის ადამიანი? ან თქვენ ცხოვრებაში რა იყო, რაოცნება ჰქონდათ? მე ვარ ეკონომისტი, ეკონომისტ-ფინანსისტი. ჩემი პროფესია არის ეს. ყოველთვის მიყვარდა ეს პროფესია. და ალბათ პროფესიით ვიმუშავებდი ჩემი პროფილით, სადმე თუნდაც ნებისმიერ კომპანიაში, სხვა სახის საჯარო სამსახურში თუ ასე. ამის შემდეგაც არ არის გამორიცხული დავუშვათ კერძო სექტორშიც გადაინაცვლოთ, ალბათ როგორც უკვე მორჩება თქვენი ვადა, ესე ვთქვათ, მერობის. საერთოდ არაფერი არ არის გამორიცხული, ყველაფერი ხდება ხოლმე.
თუმცა ადამიანები მაინც ადამიანებად ვრჩებით. პირველ რიგში ჩვენოთ ადამიანები და მე ვარ საჯარო მოხელე თუ სხვა. თავარია ეს 4 წელიწადი ყოფილიყო ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის სუბსიდიისთვის ნაყოფიერი. ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო და გასაკეთებელი და ზუსტად რა თქმა უნდა ბიუროში მთავრობის მხარდაჭერით ჩვენი პოლიტიკური გუნდის მხარდაჭერით ჩვენ უნდა შევძლოთ და ჩვენი ზუგდიდის სულ სხვა ქალაქად უნდა ვაქციოთ. და ამის კარგი მაგალითი გვაქვს, თუნდაც წელს დაიწყო ხმაწვლოვანი პორტის ანაკლიაში ხმაწვლოვანი პორტის მშენებლობა. ეს არის საუკუნის პროექტი და პორტთან ერთად განვითარდება სხვადასხვა ბიზნესი, შემოვა ინვესტიციები და ეს კიდე დამატებითი სამუშაო ადგილია და მთავარი პრობლემა ჩვენთან ეს არის უმუშევრობა და აქედან გამომდინარე პორტის რა თქმა უნდა და ირიბად პორტის განვითარებასთან სხვადასხვა კიდევ ერთ ბიზნესი განვითარდება და ეს ირიბად კიდე მეტი დასაქმებული ადამიანია. ასე რომ შემდგომი 4 წელიწადი ზუგდიდისთვის იქნება ყველაზე აღმავლობის ეკონომიკური სიძლიერის 4 წელიწადი. და მთავარი ამოცანა ჩემთვის როგორც მერისთვის, პირველ რიგში როგორც ზუგდიდელისთვის ის არის, რომ ძალიან ბევრი სიკეთე უნდა მოვტანოთ ჩვენ მუნიციპალიტეტში, ჩვენ ქალაქს. ზუგდიდს. და თუ არის ისეთი პროექტი, ანუ სამომავლო რაც განხორციელდება და რომელსაც პირველად ჩვენ ექსკლუზიურად გავგანტოთ. როცა არის ესეთი რამოდენიმე პროექტი, მაგრამ ჯერ შესწავლის და მოძიების სტადიაშია ყველაფერი. თავრობისგან ხომ გვაქვს მხარდაჭერა, უბრალოდ წინასწარ მაინც არ მინდა რომ თქვა, რომ საერთოდ არ მიყვარს იმის თქმა, რომ ეს ბოლომდე არ ვარ დარწმუნებული. მაგრამ ზუგდიდის მომავლის განვითარებისთვის გვაქვს რამოდენიმე კაი ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც მართლა დამუშავების პროცესშია, ამაზე მთავრობასთან ერთად მუშაობთ. ჩართულია ვიცე-მერი, ჩართულია სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი ვანო ლევანშონია და ცოტა უფრო უკვე მიახლოებით როგორი ეცოდინება, მაშინ გაგანდობთ პირველად თქვენ. ანუ ეს ინფორმაცია იქნება ძალიან დიდი პროექტი, რომელიც ალბათ დაახარებს ადგილობრივ მოსახლეობას. რა თქმა უნდა. რაც თავარია ზუგდიდში ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია დაიწყება, ხელშეკრულება უკვე MGF-თან დადებულია. ორწლიანი პროექტია. და ესე იგი წელიწად ნახევრად 18-იანი პროექტია, უფრო სწორედ 12 მილიონი ლარი შედება მთლიანი ბოტანიკური ბაღის, ისტორიული ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია. შემდგომ ჩვენ უკვე მოვლაპატრონობაში ჩავიბარებთ და ეს იქნება მართლა ზუგდიდისთვის ყველაზე კარგი პროექტი. იგეგმება, ნუ მიმდინარეობს და მომაწყოს დამთავრდება, სრულიად დამთავრდება ბულვარის რეაბილიტაცია. აუგეგმოთ ჭადრაკის სახლის რეაბილიტაციას, რომ იმიტომ რომ ზუგდიდში ყველაზე მეტად განვითარებულია ჭადრაკი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ბავშვები დადიან ჭადრაკის სკოლაში და ეს აუცილებელია ჩვენი ქალაქისთვის. რა თქმა უნდა, საუკუნის პროექტი ხორციელდება ზუგდიდში, წყალარინებისა და კანონიზაციის პროექტი, რომელიც 2 წელიწადში დასრულდება. დღეს არის ძალიან მართლა ცუდი მდგომარეობა გზებზე ამის სამუშაოების გამო, მიმდინარე სამუშაოების გამო გადათხრილია, მაგრამ ჩვენ როგორც გვექნება მონაცემები თუ რომელი ქუჩა კონკრეტულად რომელ კვარტლის ბოლოს თუ თვეების მიხედვით დასრულდება, ისე რომ დავიწყებთ დაპროექტებას და რეაბილიტაციას ჩაუტარეთ გზებს. მაგრამ ეს პროექტი აუცილებელი იყო ზუგდიდელების თემა კიდევ ერთხელ საუკუნის პროექტი და მე ზუგდიდელებს ვთხოვთ რომ ამას გაგებით მოვეკითოთ, იმიტომ რომ ამ პროექტის მერე მთელი ზუგდიდი წყალარინები და წყლის მომარაგები იქნება უზრუნველყოფილი. ასევე სხვა მცირე ინფრასტრუქტურული პროექტებიც იგეგმება შემდგომი 4 წლის განმავლობაში. რომელიც საჭიროა მუნიციპალიტეტის შემდეგ განვითარებისთვის ალბათ. საჭირო და აუცილებელი. და ბანალურად ლაშა ჩვენ საუბრის დასასრულს თქვენ გაქვთ საშუალება იმის, რომ მიულოცოთ
ყველას, ვინც ცხოვრობს მუნიციპალიტეტში, ნაცნობებს უცნობებს, როგორც ქალაქის მერმა. ყველას ულოცავ. დამდეგ 2018 წელს, 2018 წელი ყოფილიყოს ჩვენი ზუგდიდისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, სიკეთის მომტანი, კეთილდღეობის მომტანი, ეკონომიკური წესვლა ყოფილიყო ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ჩვენ ახლა გვაკლია და ძალიან მალე ჩვენ ქვეყანა რადიკალურად შეიცვლება. და ყოველთვის მინდა ძალიან ყველა იყოს ბედნიერი და ბედნიერების წელი ყოფილიყოს 2018. ჩვენი მხრივ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩვენი თვითმართველობის ფარგლებში შემოსულოთ მოსახლეობას და მოსახლეობისთვის ჩვენი ზრდელებისთვის ვიმუშაოთ. რა ვიცი. ლოცავ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ზუგდიდს 2018 ახალ წელს. ჩვენ გითხვენ გილოცავთ 2018 წელს და გილოცავთ ოჯახს გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და ხვალს და ბარაქას და შეიძლება ისმის ეს ტრადიცია გვა რომ წინა სტომარი მომდენო სტომა ზუგზავნის სიმბოლო საჩუქარს არის ინაზრის ხისთვის. ნა ნა საჩუქარი მინდა. და თქვენ უნდა გაუგზავნოთ ეს შემდეგ სტომას სიმბოლურ საჩუქარს უგზავნის ახალ სიმბოლურ საჩუქარს უგზავნი სამეგრელოს ემოსვანეთის PR ხელმძღვანელს ბატონ პაატა ვაკვილავას ჩემ მეგობარს. და მინდა მიულოცო 2018 წელი. საჩუქარი ჩვენი ოჯახისა.